გიყვებით ტექნოლოგიებით განხორციელებული გენდერული ძალადობის კვლევაზე, რომლის პრეზენტაციაც გუშინ სასტუმრო Redison Ridge-ში შედგა. სამყაროს გაციფრულების პარალელურად სიკეთეებთან ერთად სამწუხაროდ ციფრულ სამყაროში თავი ადამიანის ცუდმა გამოვლინებებმაც იჩინა. ხშირად ნეგატივი ქალებს არაპროპორციულად უფრო ხშირად ხვდებათ, ვიდრე კაცებს, რის გამოც ტექნოლოგიებით განხორციელებული ძალადობა ჯერაც აქტუალურ პრობლემად რჩება. ბიზნეს სექტორში ჩართულ მეწარმე ქალთა ციფრული უსაფრთხოების საკითხების სტრატეგიის და განვითარების ცენტრმა და მერსი კორპსმა შეისწავლეს და პრობლემების აღმოფხვრაზე მიმართული პროგრამა დაიწყეს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მხარდაჭერით მომზადებული კვლევის შედეგების პრეზენტაციას ჩვენ შევესწრებოდით და კვლევის მთავარ მიგნებებს თავის სიუჟეტში მოუყარით. სტრატეგიის და განვითარების ცენტრმა მერსი კორპსთან თანამშრომლობით დამსწრე აუდიტორიისთვის პრეზენტაცია გამართა. ტექნოლოგიებით განხორციელებული გენდერული ძალადობის კვლევა საქართველოში. ეს არის თემა, რომლის ირგვლივაც კვლევაში ჩართულმა ექსპერტებმა აუდიტორიას მნიშვნელოვანი და საჭირო მიგნებები წარუდგინეს. აღსანიშნავია, რომ სტრატეგიისა და განვითარების ცენტრი მერსი კორპსთან ერთად უკვე ერთი წელი ახორციელებს პროექტს „უსაფრთხო ონლაინი ქალთა გაძლიერება ციფრულ ეკონომიკაში“, რომლის ძირითადი მიზანი ქალთა ეკონომიკური გაძლიერება. პროცესში კი ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემების აღმოფხვრა, როგორიც ტექნოლოგიებით განხორციელებული გენდერული ძალადობა. პროგრამის მთავარი მოტივაციაა ხელი შეუწყოს ინკლუზიურ ეკონომიკურ ზრდას ციფრული ტრანსფორმაციის, დემოკრატიზაციისა და ბიზნესში ქალების ონლაინ უსაფრთხოების უზრუნველყოფის გზით. საკითხი მეტნაკლებად ახალი არის ქართულ რეალობაში, ცოდნა ნაკლები არსებობს, თუმცა სასიხარულოა, რომ სხვადასხვა ორგანიზაციებმა დაიწყეს ამაზე მუშაობა, იგივე კერძო სექტორმა დაიწყო ამ საკითხზე მუშაობა და კვლევა ზუსტად არის, ასე ვთქვათ, იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ერთ-ერთი ის რესურსი არის წყაროა, რომელიც ამ საკითხის შესახებ ახალ ცოდნას კმნის. და თვითონ საკითხი და პრობლემა იმდენად კომპლექსური არის, რომ ფიქრობთ, რომ ეს იქნება ძალიან გამოსაყენებელი, ასე ვთქვათ, პრაქტიკული სახით გამოსაყენებელი აღნიშნული ყველა სექტორისთვის. ტექნოლოგიების განვითარებამ ხელი შეუწყო ქალთა მიმართ ძალადობის ახალი ფორმების გააქტიურებას. ტექნოლოგიებით განხორციელებული ძალადობა შესაძლოა ადევნებით, სექსუალური შევიწროებით, შანტაჟით ან სხვა ძალადობის ტრადიციული ფორმებით გამოიხატებოდეს. თუმცა დაბალი ცნობიერების გამო საზოგადოების მხრიდან ტექნოლოგიებით განხორციელებულ გენდერულ ძალადობას შესაბამისი რეაგირება არ მოჰყვება. ჩატარებულმა კვლევამ კი საინტერესო მიგნებები აჩვენა. კვლევის შედეგებით უკვე შესაძლებელი გახდა კონკრეტული რეკომენდაციების გაცემა და აღნიშნული პრობლემის გადაჭრის გზები. გამოკითხულთა ქალების უმრავლესობა ასახელებს, რომ ერთი ფორმა მაინც გამოუცდია ტექნოლოგიებით განხორციელებული ძალადობის, მაგრამ მიუხედავად ამისა, მათ არ მიუმართავთ სამართალდამცავი ორგანოებისთვის. აქ არის ნდობის საკითხიც და მეორე ის, რომ ისინი არ თვლიან ამას როგორც ძალადობად და პრობლემად, სერიოზულ პრობლემად. და გამოავლინა ასევე კვლევამ ის, რომ არ არსებობს სამართლებრივი მექანიზმებიც გამართული ქვეყანაში იმისთვის, რომ ამ დანაშაულის რეგულირება და პრევენცია მოხდეს. ჩვენი რეკომენდაციაა, რომ ისევე როგორც მოხდეს საკანონმდებლო რეფორმა, აქტიურად მიმდინარეობდეს საინფორმაციო კამპანიები ამ პრობლემის შესახებ, რომ ტექნოლოგიებით განხორციელებული ძალადობა რა ფორმებს მოიცავს, როგორ უნდა მოახერხონ ადამიანებმა იდენტიფიცირება ამ დანაშაულის და რომ ეს არის დანაშაული და რომ ამაზე რეაგირება მნიშვნელოვანია. უსაფრთხო ონლაინი ქალთა გაძლიერება ციფრულ ეკონომიკაში პროგრამის ფარგლებში არაერთი მნიშვნელოვანი აქტივობა ხორციელდება. აქტივობები ტექნოლოგიებზე დაფუძნებული გენდერული ნიშნით ძალადობის ფორმებისა და მათგან თავის დაცვის შესახებ საზოგადოების ინფორმირებისკენ არის მიმართული. პროგრამა ტექნოლოგიებზე დაფუძნებული გენდერული ნიშნით ძალადობის ფორმებსაც იკვლევს. მიზანი კი ძალადობის პრევენცია და შესაბამისი საკანონმდებლო ინიციატივების შემუშავებაა.